საქართველოს ადვოკატთა ასოციაცია და ეთიკის კომისიის წარმომადგენლები კახეთის რეგიონში მოღვაწე კოლეგებს თელავში შეხვდნენ. შეხვედრის თემა 25 დეკემბერს ჩანიშნული ადვოკატთა საერთო კრება, სადაც მათ ინფორმაცია მიეწოდეს ადვოკატთა ეთიკის სამი წევრის არჩევის საკითხთან დაკავშირებულ პროცედურებზე. დღევანდელ შეხვედრაზე ასევე განიხილეს ადვოკატთა ასოციაციის საკანონმდებლო ჯგუფის მიერ მომზადებული ცვლილებები, რომელიც კანონში ადვოკატთა შესახებ სამომავლო განვითარებას და ინსტიტუციონალურ დამოუკიდებლობას გულისხმობს. 25 ნოემბერს საერთო კრება არის დანიშნული, სადაც მთელი რიგი საკითხები არის. ერთ-ერთი არის ეთიკის კოდექსის, ახალი ეთიკის კოდექსში ცვლილებების შეტანა. ასევე ვაკანტური არის იმის გამო, რომ ეთიკის კომისიის რამდენიმე წევრი გადავიდა სამუშაოდ სახელმწიფო სტრუქტურებში. როგორც თქვენ ცნობილია, საქართველოს მთავარი პროკურორი არჩილ კბილაშვილიც ეთიკის კომისიის ყოფილი წევრია, ასევე კახაბერ წერეთელი, რომელიც მთავარ პროკურატურაში დაინიშნა და ამ პირების უფლება მონაცვლეთ. საჭიროა არის, რომ არიჩეს ახალი პირები და შესაბამისად ჩვენ თავაზობთ აღნიშნული ინფორმაცია მოვაწოდეთ ჩვენ ადვოკატთა კორპუს. ძალიან კარგი არის ეს წინა შეხვედრები, იმიტომ რომ მოვემზადოთ ამ კრებისთვის და შესაბამისად ის საკითხები, რაც გვაინტერესებს, ისე ვთქვათ, წინასწარ კონსულტაციები იქნება გავლილი.